Eliezer მივიდა იმ ქალაქთან და მივიდა იმ დროს, როდესაც ქალიშვილები უნდა გამოვიდნენ ამ ჯასთან. წმინდა წერილში წერია ლოცვა, რომელიც ლოცვითაც ირიცებს ელიეზერი. ეს არის უნიკალური ლოცვა წმინდა წერილში. ძალიან საინტერესო. ნახეთ, ელიეზერი ლოცულობს ასე: უფალო ღმერთო, უფლისა ჩემის აბრაამისო, აჰა ვგავარ ამ ქალაქის შესასვლელთან და გამოდიან ამ ქალაქის ქალიშვილები წყლისასავსებად. ქალიშვილს, რომელსაც ვეტყვი, დამალებინე წყალი მილკი და მეტყვის. დამალებინე წყალი მილკი, წყალს დამალებინებს და მეტყვის, რომ შენს აქლემებსაც დაგეწყვან, ჩემ აქლემებსაც დააწყობებს, აი ეს იყოს შენი ბატონის ძის საწყობი. ანუ ელიეზერი ყველანაირ პასუხის ღირებას იხსნის. ღმერთს აბარებს ყველაფერს. აი, ღმერთმა უნდა რა უნდა გაუკეთოს ღმერთმა? ანუ რა ნიშანი უნდა მისცეს? მე წარმოვიდგინეთ, ელიეზერს ჰყავს 10 აქლემი. და აქლემს დაახლოებით ჭირდება 100 ლიტრა წყალი იმისათვის, რომ მან იმას საქმეს, ხო, ამ აქლემს 100 ლიტრა წყალი. და ნახეთ ელიეზერი ასე თქოს. ელიეზერი არის ჩვეულებრივი მგზავრი, სხვათა შორის ეს რა ქვია, ერთ-ერთი მამა ამბობს, გამახსენდება იმის სახელი, ეფრემოსულიო თორსტები ამბობს, რომ ეს ლოცვაო ელიეზერმა გონებაში ტყვა, რომ კი არა, დაჩოქილი კი არ არის და ესე კი არ ევედრება, ახლა სულ ვიღაცა ყურადღება მიაქცევს, არა, ელიეზერს ახლა ყურადღებას არავინ არ აქცევს. დგას და აი გოგოებს უყურებს, ეს გოგონები მოდიან, დგას და გონებაში ლოცულობს ასე, აი ყურადღებას არიფრობს არავინ. ვინ არის ელიეზერი? ხარ არის კუდრებისათვის, ამ გოგონებისათვის, რომლებიც მოდიან წყალსასავსებად, რომლებიც გუშინაც მოვიდნენ წყალსასავსებად და ხვალაცმობენ. ვინ არის ელიეზერი? ვიღაცა მგზავრი. გზავრი, რომელიც ნახეს და ზედაც შეიძლება არ შეხედო, მეცაც გეტყვით. რომელიც შეიძლება ცხოვრებაში ვეღარ აღხო. და აი ვიღაცა უცხო, სრულიად უცხო, უნდა ითხოვოს წყალი. მაგრამ ვიღაცა უნდა აღმოჩნდეს ისეთი, რომ აი ამ სრულიად უცხოს, რომელსაც შეიძლება ცხოვრებაში ვეღარ აღხო. უთხას წყალი კი არ დაალებულოს. მისი აქლემების დაწყულების ვალდებულებაც იკისოს და როგორ? მეგობრებო, წმინდა წერილში აშკარად ჩანს, რომ ამ წყალთან, ამ ჩასთან მისასვლელი კი არა, ამ ჩასთან არის ჩასასვლელი. ანუ ამ სრულიად უცხო გოგონა, სრულიად უცხო. აგრაფის ვალდებულება რო არ აქვს ესეთ. რო ამოვა ჭიდა და ამ უცხოს ნახავს. და ეს უცხო ეტყვის წყალი დამალევინეო, უნდა დაალევინოს და კიდე ჩავიდეს ჭისასავსება და რო ამოვა ისე რომ თვითონ არ შესთავაზებს, მიაქციეთ ყურადღება, თვითონ არ შესთავაზებს. ამ გოგოს ინიციატივით ვე. ეს გოგო ეტყვის, მოდი აქლემებსაც დაგეწყულებო, რატო უნდა გააკეთოს როგორ ფიქრობთ? აი რატო უნდა გააკეთოს ეს ადამიანმა? მაქსიმუმ რაც არის მოსალოდნელი. რა არის მოსალოდნელი? რომ აი გოგონა მუთხას, რომ ეს ჭა როგორც ყველას ჩემს მამაჩემის სახსაც ეკუთვნის და მიდი დალია წყალით უბრუნდა. მისცეს უფლება. ან და მაქსიმუმ აი კიდე ძალიან შორს ოცავდეთ, ნუ კაია ერთი გზა ჩავიდეს და იმასაკრას ამ ვიღაც გზას დაალევინოს ხალხი. ამის აკლებებს ეს ვინ? ასლი ასობით ლიტრა წყალი რატო უნდა უზიდოს? სრულად გაუგებარი. მოდი დავსვათ კითხვა, რა სითხოვს ელიეზერი? პირდაპირ ღმერთეულება. აი პირდაპირ ღმერთეულება, აი ასე რომ გააკეთებო, ეს იქნება ჩემს გასაგებია. რა სითხოვს ელიეზერი? რა ნიშნით? ბატონო, სასაული არის ეს, მაგრამ სასაული რა ნიშნით უნდა გამოვლინდეს? რისი ხილვა უნდა ელიეზერს ამ ხალხში? ეს ხალი როგორი უნდა იყოს? რა როგორი უნდა იყოს? ეს სტუმართ მოყარე უნდა იყოს. აუცილებლად სტუმართ მოყარე უნდა იყოს. და ჩხვდები საოცარ გასაღებს. აი აკვდები სწორედ ვინ ყოფილას არა. და თუმცა როგორ დედა შეუძლია ისააკის აღზრდა? ხალი რომელიც არის სტუმართ მოყარე. აი სწორედ ამიტომ ვიდა ის სამი სტუმარი აბრაამის სახლში. ჩვენ მაშინ ვილაპარაკეთ და ვთქვით, რომ ის სამი სტუმარი აბრაამთან არ მისულა, აბრაამს ახალი არაფერი გაუგია. სარასაა ის გამოცხადება. სტუმართმოყვარეობა. ქალი სტუმართმოყვარეობა, ეს არის ის სამშენისი, რომელიც მისულს ამკობს. და როდესაც მე ხშირად იმას ვშები ხოლმე, ამას უკვირდები, ძალიან ძალიან უფიქრდები ხოლმე ჩემი ქვეყნის, ჩემი ერთობის ისტორიას, რომელიც სტუმართმოყვარეა. ჩვენს ბუნებაში, ჩვენს ხასიათში სტუმართმოყვარეობა, იმიტომ კი არა ასეთი ვართ. საიდუმლო ამაში ასწავლეთ. ასეთი დედების შვილები ვართ. ასეთი კაცების შვილები კი არა ვართ, არა ასეთი დედების შვილები ვართ. ქართული ქალის, ქართული დედის მახასიათებელია სწორედ სტუმართმოყვარეობა. რატო? იმიტომ რომ სტუმართან ასაკეთებს ქალი. მსახურებს. მსახურების გამომავლინებელია.
კი ჩვენ დღეს რაღაცაზე დღეს კი არა ყოველთვისაც ასე იყო თავის თავაცხადია სტუმარი ხიარულება და სტუმართან ხდება სტუმართან ხდება რაღაცნაირად აი რაღაცა ეს გამხიარულება და შვება მაგრამ სინამდვილეში თუ დავაკვირდებით სტუმრის მოსვლა ხია სამხიარულოა იმდენად რამდენადაც ოჯახში ჩდება მსახურების აუცილებლობა მსახურება უხარია იმ დროს ქალს აი უსტუმრო ოჯახი ამიტომ არის მძიმე უსტუმრო ოჯახი ამიტომ არის რთული და იქიდან კარგი არაფერი აღმოსავლეთ აი აქ ამათქილავს ხედავ ჩვენ ელიაზარიმა იცის აブラამა დაავალა სარასნაირი უნდა მოიყვანოს თუ სარასნაირი უნდა მოიყვანოს სარასნაირის ყველაზე კარგი გასაღება ყველაზე კარგი მონახვა შეიძლება ამნიშნოს სტუმარ მოყარე უნდა იყოს ეს კარგი თუ სტუმარ მოყარე არ არის სარასნაირი ვერ იქნება და მართლაც წმინდა წელში წერია საოცარი სიტყვები აი ეს კარგად არის და წასაკითხი და გასაგები ელიაზარს ლოცვა დამთავრებული არ ქონდა ანუ ეს ის კი არა, ეს გაზანა უცა დაასრულა და ის მიყუდებული ახალ თავის იმაზე და ელოდება აბერტი რომელი კი ის იმას არა, ლოცვა დამთავრებული არ ქონდა. ვიღაცა გოგონას თვალებს შეხვდა მისი თვალები. ვინ არის გოგონა? და რატო მიიქცია ელიაზარის ყურადღება, როგორ ფიქრობთ? ლამაზია. წმინდა წერილი ამას ხარს უსვამს. ყველა მამამთავრის ცოლი იყო ძალიან ლამაზი და წმინდა წერილი ამას არ მაღავს. ფიზიკურ სილამაზეს, წინა პლანზე გამორდა, ზოგადად ქრისტიანობა არ გაობის ფიზიკურ ხრუნკეთილობას. ლამაზი გოგონა ეს. და მეთქვათან ახლა დროს აღარ გავიყვა. წინა წელში დაწერია. მოკლედ გეტყვით. მე წარმომიდგენია თვალებ გაფართოებული, პირდაღებული ელიაზარი როგორ იდგა იქ ვინაიდან, რაც მოითხოვა, არა ითხოვა, არამედ მოითხოვა ღვთისაგან ელიაზარმა, სიტყვა სიტყვით შეუსუნდა ზუსტად ის ზუსტად ის დაბიჯები იქნება. ეს გოგო დაალევინებს და მე თავის ინიციატივით დაიწყებს ზემოთ ქვემო ცირკელს და ამის აკლებებისათვის წყლის ზიდვას. და ელიაზარი ამას უყურებს. უყურებს და ვის უყურებს, ვის ხედავს, ვინ დაბის ახლავე სარა გაწუწყდა. სარა ეს კი ფიზიკურად პირობლად სარა არ არის, მაგრამ ეს არის სარა ასეთი იყო. აი ეს არის სწორედ ამისთვის და აი ეგ მიხვდება ელიაზარო აブラამის ლოცვა შეისმინა ამერ. სარასნაირი კალია პოვლინა. აი უცებ ეს გოგონა, როდესაც ხან წარმოიდგეთ როგორ ესა. სულ ამ გოგონ დაალევინა წყალი. და ვიღაცა გაუკეთა სამაჯურები და დანიშნა. ეს გოგონა უნდა რომ გაუგნებულია და სახში ეპატიჟება. რომ აკლებების ადგომი იცაგვა, ისე რომ ანქროპი რეაქცია სამასკულატებას კი არ ნებართვას კი არ იღებს. არა, თვითონ იჩენს ამ ინიციატივას და წამობძანდეს სახლში. ვინ არის ეს? ათქმევინოს იქნება ვინ არის კაცო? არა, არა ინტერესებს. ისე უხარია სტუმარი.